Mie acum congresul ăsta sus, eu le-am zis,
Ამდვილად არ იყო ის მიდგომა საფეხბურთო ოჯახიდან. Კონკრეტულად იმ პიროვნებებს, რომლებიც ეს საუბრობენ, კონკრეტულ მაგალითზე ასე ჩამოყალიბდა, ძალიან ცუდია, თუ ზოგადად საფეხბურთო ოჯახიდან ეს ადამიანები ამ ყველაფრის ინტერესებით ინტერესებში არ ახალგაზრდა. წინასაჩენო კამპანიას როგორ შეახარჯებთ? Რომ გითხათ ამ ობიექტურად მომინარეობს, რომ არ არის რომელი მიმართან ეს გულშემატკივრობა ფეხბურთის ფედერაციაში მომდინარეობს. გულშემატკივრობა რომელიმე კონკრეტული კანდიდატის მიმართ ეს კაია, უნდა იყოს კიდევაც თავისთავად, ზოგადად კარგიც არის, როდესაც ყველა დაინტერესება არის ეს ფეხბურთის პირველი კაია, ხოლო რასაკვირველია ფეხბურთის ფედერაციის მხრივ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები თუნდაც. ბოლო მაგალითი გულშინელი ამბობს, რომლებიც თავიანთ ტრიბუნას, რომელიც UEFA-ს რეკომენდაციით იქნა შექმნილი და UEFA-ს ყოლდა მსგავსი რაღაც პროგრამა, რომელიც არის გამოუკიდებელი, რომელიც შეიძლება ძალიან ბევრი კითხვა ესე იგი რეგიონალ ფედერაციებთან დაკავშირებით, დელეგატებთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდებოდა და ბევრი რაღაცა, რომელსაც ფეხბურთის ფედერაცია საუბრობს, ან არ საუბრობს იმ დელეგატების შეცვლაზე, სადაც მოხდა ეზოს ფეხბურთის ასოციაციაში, სადაც მოხდა ჯავახეთის ფეხბურთის ფედერაციაში დელეგატების შეცვლა, ასევე ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია და ძალიან გულის ტკივილით ვიზამთ კიდევ ერთხელ, რომ ძალიან ცუდად ფედერაციამ ისე რომ ისინი არ იმსახურებენ ქართულ ფეხბურთს, ისინი იმსახურებენ მარტო პირად ინტერესებს. კიდევ ერთი შეხვედრა გაქვს დღეს ჩანიშვილი, ვინ იქნება აუდიტორია და რა ზეის საუბრეთ? ანუ ვიქნებიან გულშემატკივრები, წარმომადგენლები, იმიტომ რომ ეს თაფონ ზოგადად ვიცით ევროპაში რა გადაწყვეტილებები იღებოდა ამ კლუბის და ამ ქალაქის მიმართ და გულშემატკივრებში და ეს ადამიანები არის დაზარალებულები, იმიტომ ჩემთვის პირად წარმოუდგენელია ეს თაფონში ფეხბურთი არ არის თამაშობს. მნიშვნელოვანია მათი პოზიცია, როგორ ფიქრობენ, რა პრობლემებია ზოგადად და ამიტომ მნიშვნელოვანი შეფერა იქნება ეს. ბატონ ლევან, თუ შეიძლება რა მოკლედ რო ასე. შეუშვით კაცო, გამოდივარ ჩვენ უკვე 10 წუთი მიყევ. მოდივარ, მოდივარ. ხო, ხო, შეუშვით კაცო, აბა რა უნდა ქართოს ხალხი გარეთ ხალხამდე. ხო, ხო. შიტო რო მოდიოდა მოდიოდა და უხაროდა ბორსეტყა სულად. მე მას. თემო. თემო. სიმბოლო თამაშია. მაგარია სტაფონის პრეზიდენტი აუგალე საქმეელი ვარ. იმედია სტაფონებს გერმანიაში რა მოგვიყენებს? Ой, там ещё.
Ibaton, Adridan, aha. Prezidentis
აჩემების დენდე ძალიან დიდი იმედებით უსამართლობა უსამართლობა პირველში დასრულდება და ყველანი ერთად დავიწყებთ საქმის კეთებას ჩვენი საზირკვამდე დაგრეული საფეხბურთო სახლის თავიდან შენებას და ალბათ არავითარ არ იქნება ახალი ის რომ დიდწილად ეს იმედები სწორედ ჩვენ დღევანდელ სტუმართანაა დაკავშირებული. მოკლედ, მე დავასრულებ, მაქს პატივი წარმოვიდგინო საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატი, წარსულში ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი, უსაყვარლესი ფეხბურთელი, ბატონი ლევან კობიაშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა ასეთი ვიდეოისთვის და ახოდრისთვის. პირველ რიგში თვლი, რომ ეს არის ჩემი პატივისცემა, ანუ თქვენ მხრიდან პატივისცემა, რომ მომწადით აქ და თვლი, რომ ეს არის დაფასება ჩემი თქვენი მხრიდან. მე პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ყველა თქვენთაგანს და კიდევ ერთხელ წმუნდები იმაში, რომ თუ რამდენად მნიშვნელოვანია საათითაო თქვენთაგანისთვის ფეხბურთი, თქვენი კლუბი და მე შეუერთდები ნამდვილად და ვიტყვი, რომ ის გადაწყვეტილებები და სამწუხაროდ თქვენი კლუბის, აი მარტო კლუბის, ქალაქის, იმიტომ ეს თქვენია, ფეხბურთი არის, თქვენი ქალაქის არის, რომელიც სამწუხაროდ ცნობებული ადამიანებმა ასე ჩათვალეს, რომ თქვენთვის უნდა წაერთვიათ. ძალიან გულის ტკივილია ეს პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ კლუბი, რომელიც მე იმ დროს, როდესაც ევროთასებზე თამაშობდით, მე წარმატები თამაშობდით, იმ დროს არ ვიყავი საქართველოში, ვიყავი გერმანიაში და იქ ვადევნებდი და ამაყი ვიყავი, როდესაც ასეთი გამართული კლუბი, რომელიც ერთ-ერთ საუკეთესო ფეხბურთს თამაშობდა წლების განმავლობაში, კლუბი, რომელსაც ყველაზე მეტი გულშემატკივარი ჰყავდა და ამაში მგონი დამეთანხმებით, რომ თქვენ სტადიონზე სულ იყო გულშემატკივარი, იმიტომ რომ თქვენ გიყვართ პირველ რიგში თქვენი კლუბი, ფეხბურთი, გვერდჩიედებით, ჩვენ დღეს ვიხსენებით. პერიოდი იყო, როდესაც რაღაც გარკვეული პრობლემებიც იყო, ანუ სტადიონთან დაკავშირებით, როდესაც ყველა თქვენთაგანი გულშემატკივარი კლუბს ეხმარებოდით, იმიტომ რომ ეს მიგაჩნიათ, რომ არის თქვენი და ძალიან ცუდია, როდესაც ეს თქვენი რაც არის, ეს წაგართვეს კონკრეტულმა ადამიანებმა სამწუხაროდ ასე ჩათვალეს და ნათელი მაგალითია გუშინდელი აღმასკომის გადაწყვეტილება, არ ვიცით რამდენად რაღაც გამონათქვამების წერია, ნამდვილად შეესაბამება ამ აღმასკომს ესეთ გადაწყვეტილებებს იღებენ, რომ ნამდვილად უკვე არა ადეკვატურები გახდნენ, იმიტომ რომ ეს არის პირდაპირ მიმართული თქვენი კლუბის, თქვენი ანუ გულშემატკივარს, რომელიც სამწუხაროდ ცდილობენ, რომ წაგართვან ეს ყველაფერი. მე ყოველთვის, როდესაც საერთოდ გავიხსენებ, ანუ როდესაც დავიწყე საარჩევნო კამპანია, მაშინ პირველი ჩემი შეხვედრა იყო კლუბების წარმომადგენლებთან და ეს შეხვედრა იყო პრინციპულად ჩემთვის მნიშვნელოვანი, იქიდან გამომდინარე, რომ მე ასე ვხედავ, ჩემმა არიან ადამიანები, ვისაც მიაჩნიათ, რომ ეროვნული ჩემპიონატი არ არის მნიშვნელოვანი. ამ შემთხვევაში ამას ადასტურებდნენ თავიანთი ქმედებებით, სადაც მე ასე ვხედავ ის უყოველთვის და მეგონი დამარცხნებით, ფეხბურთის ფედერაცია იდგას ცალკე და მათ ინტერესში არანაირად არ შედიოდა, ეროვნული ჩემპიონატი არ შედიოდა, კლუბები არ შედიოდა მათი განვითარება და უფრო მეტი ცხერს უშლიდნენ, რომ განვითარებულიყო. და ადამიანები, რომლებიც ისეთი როგორიც თქვენი კლუბის ხელმძღვანელი ბატონი კოკაია არსებობს საქართველოში, პირიქით ცდილობენ, რომ ასეთი ადამიანები სამწუხაროდ ცოტა არის, ცდილობენ, რომ უფრო განდევნო ფეხბურთი და გარიცხო და გოლში დაუდგენ, გოლში დაუდგენ. ეს არამარტო ადამიანის გოლში დგომა არის, ეს პირველ რიგში ქართული ფეხბურთის გოლში დგომა არის და ამიტომ ყველანაირ ბარიერს უქმნის და ძალიან სამწუხაროა.
Androlisa sclube obșeopti, gavac cele, parme mașin clube, bisar amatnirem să sutraido, mă ceam o iudic, olet cu integrantan, în clube obtan, kardakși, șeopte budi gurșe matki vreps, clube bisar amatnirem, sunt o prinții, bulete și în tuzare mișnă numanie. În clube obtan, gurșe matki vreps, arbo atke, zonă de dată ce împis, miu rebelia, rodisa gurșe matki vreps, as, aravinari, toalicine, cu compoziție. Da, mi-a spus, mi-a spus, მინდა თქვენგანაც მოვისმინო, იმიტომ რომ ჩემთვისეს მნიშვნელოვანია ეს არ არის, მე ასე არ ვხედავ, რომ ერთ ადამიანზე უნდა იყოს ეს საფეხბურთო სისტემა აწყობილი. მე ვხედავ, რომ თქვენ უნდა იყოს ჩართულები, თქვენი პოზიციები უნდა იყოს გათვალისწინებული, თქვენი რჩევები, თქვენი შენიშვნები, თქვენ უკეთესად ხედავთ, რა ხდება თქვენ ქალაქში, რა ხდება თქვენ კლუბში, როგორ შეიძლება მდგომარეობის გამოცხადება თუ სამი რამე პრობლემა არსებობს და ამიტომ ჩემთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ შევხვდეთ თქვენ ვისაუბროთ. Თქვენი პოზიციები მოვისმინო, თქვენ როგორ ხედავთ, რა პრობლემები არის და საერთოდ ზოგადად მიმაჩნიეს უყოველთვის ვიზახებამდე, რომ მას ნიჩიერი, განსაკუთრებით ნიჩიერი ფეხბურთელი არ ვიყავი. ვიყავი სუპერლიგის გუნდური მოთამაშე ფეხბურთელი, ანუ ჩემ შესაძლებლობებს სუპერლიგის წარმოვაჩენდი გუნდთან ერთად. და ასე მიმაჩნია ზოგადად ჩემი მუშაობას მომავალში. მე არ მინდა, რომ მარტო ეს პირველად ვიყვე. Da, mă simt o vizahidă tu. Dar cum de vreo, pe vreo, tu ai tagat mai ici, am întâlnit o structură, s-a pe o structură, pe o federație, s-a vorbit aici, am apărut de vreo. I care sunt oradorii Adamian, este prezident, este generalul Divan. Vete, arți viceprezident, arți fost Adamian, arți clube, vi s-au luat gelebi, arari anii, clube, vi s-au luat interese, vi s-au luat sau, vedeți, o gata, te s-a luat, s-a luat din problema, sau grup sistemare, problema, sistemare, ce s-a luat. Ulisul Hamas, amitom, ce-ar fi și nici nu luat clube, pe unde ai, matice au luat gelebi, urșe matice, pe unde ai, ce-ar fi luat, am pot să-și. Da, mi-am zis garantie, să-i zic, lui, sau ține plăt, a se mohte, pentru că o să ne recepis, ți-ar fi avut energie, iar o pe putin, dar nu-i tante. Zogadat, თქვენ მიმართებაში უბრალოდ კლუბის და ასე ყოველთვის თქვენი არის, ვიცით რა გადაწყვეტილებები იქნა მიღებული. თუნდაც შარშა, როდესაც კლუბს აეკრძალა უმაღლეს ლიგაში თამაში, შემდეგ უშინ კიდე მიიღეს გადაწყვეტილება, კიდე მიმეორე, რაც აბსოლუტურად ადეკვატური, არაადეკვატური და გაუგებარი არის. აბსოლუტურად ადამიანები, რომლებსაც ფეხბურთი, გულშემატკივარი კლუბი, საერთოდ წარმოადგენს. მათ ერთადერთი მიზანი ეს არის, პირადი ინტერესები და აკმაყოფილონ და სხვა არაფერი. და ძალიან ხშირად ეს მისხვონენ. მეორე მხრიდან, სამწუხაროდ მათ მხრიდან საუბარი საფეხბურთო ოჯახზე. არ ვიცი როგორ ხედავენ ისინი საფეხბურთო ოჯახს, მათთვის ალბათ ეს საფეხბურთო ოჯახი არის რამოდენიმე ადამიანის გაშეკნილი. Ანუ მე აბსოლუტურად მიუღებელია ჩემთვის, ანუ რატო არ ახარ თქვენ საფეხბურთო ოჯახის წევრები, თუნდაც ზესტაფონში ყოფილი ვეტერანი ფეხბურთელებისთვის არის ვინმე სლოდის მე რამე უკითხავს, რამე აზრი თუ რა აქვს, როგორ გადავსვიტო, თუნდაც სხვა ქალაქებში, ბათუმში, ქუთაისში, კახეთში, ანუ იქ არ არიან ვეტერანი ფეხბურთელები, ისინი არ არიან საფეხბურთო ოჯახის წევრები, ანუ ჩვენთვის, როდესაც საუბრობენ, რომ იქნა შეურაცხყოფები კონკრეტული პიროვნების მიმართ, მე ნამდვილად არავის შეურაცხყოფას არ ვაპირებ, პატრიციონ ადამიანებს უბრალოდ შემთთვის მიუღებელია ის სისტემა, რომელსაც ეს ადამიანები ქმნიან სამწუხაროდ. და ჩვენც ვართ ამ საფეხბურთო ოჯახის წევრი და მათ შორის თქვენ. და დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთი თქვენთან არ ჩამოსულა, თქვენი გულისკივილი, თქვენი პოზიციები არავის არ მოუსმენია და არავინ არ დაინტერესებულა ამ ყველაფრით. პირიქით, დღეს გიშლიან, დღეს უშლიან თქვენ კლუბს. Da, arăzlevne, mi s-a șoale, pe s-o dar mi-a dat, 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 და ხელი შეუწყო და დარწმუნებული ვარ, რომ მეც გააკეთებ თქვენი სათითაო, თქვენი კლუბის. როდესაც სამწუხაროდ კლუბი, წარმომადგენლები, თქვენ გულშემატკივრები ხედავთ, რომ არამგორში არ გიგდათ რავინ არ აფასებს იმ შრომას, რასაც თქვენ აკეთებთ და წლების განმავლობაში აკეთებდით,
ეს არ ამარტო თქვენი კლუბს არ ვითარებ, თქვენ ზოგადად ქართველებს არ ვითარებ. და მე დარწმუნებულა ბევრი მასთაგანი ამბობდა კიდევაც, რომ წარმატები თამაშობდით თქვენი კლუბი ევროპის თასებზე და ეტაპებს გადიოდით და არაჩვეულებრივი გუნდი ყავდით, არაჩვეულებრივი ფეხბურთელებით. და მაშინ ისინი ამას გასაკვირველად ამით პლუსად შეიძლება იხილდნენ კიდევაც, რომ აი განვითარებულია და აი კლუბი ხომს. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, არც ერთ მათგანი თქვენთან არ მოდიოდა და არ გესაუბრებოდა და თქვენ პრობლემებს არ იღებდა და აღარ შეამდიდეთ. ეს არის მიუღებელი, ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი, მე ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ არის თუ რატო გადავდი ეს ნაბიჯი, რატო დავბრუნდი საქართველოში, ეს ყოველთვის ვიზარდი ჩემი კარიერის განმავლობაში, რომ ქართული ფეხბურთის შემდეგ ყოველთვის ყველაზე დიდი გულისკივი, ან ყველაზე დიდად რაც მაწუხებდა, ახლა მიუხედავად ჩემპიონატებთან გამაიცის, თუ საცხოვრობდი, რას ვაკეთებდი, მუშაობდი კიდევ ჩემი კარიერის შემდეგ და აბსოლუტურად თავისუფლად და ულოხდილად ვიტყვი, რომ გაუხარდება კიდევაც ბერლინში, რომ დავბრუნდე იქ და იქ მუშაობ, მაგრამ ეს არასდროს არ ყოფილა ჩემს პრიორიტეტად. მინდოდა სპორტის დაბრუნება, ვიძახდი, რომ აუცილებლად დაბრუნდები საქართველოში, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ეს არის შემი გასაკეთებელი, უფრო გასაკეთებელი, რასაკვირველია, ადამიანებთან, როგორც თქვენ ხართ, თქვენი კლუბი, თქვენი ხელმძღვანელები, იმიტომ რომ ერთად თუ არ უშველეთ, გასაკვირველი მარტო ვერც ლევან გობიაშვილი და გასაკვირველი ვერც თქვენი კლუბი შეუწყობს ზოგადად, რომ განვითარდეს საფეხბურთო მეურნეობა. ამიტომ ჩვენ ვჭირდება ისეთი ადამიანების გვეჭირდება, ვისაც უყვარს ფეხბურთისას თავის კლუბი, უყვარს თავის ქალაქი და ყველაფერს აკეთებს ამისთვის. ამიტომ გადავდი ეს ნაბიჯი, თქვი რომ აუცილებლად დავბრუნდები თქვენ, იმიტომ ის ცოდნა, ის გამოცდილება წლების განმავლობაში მიმიღე, მივიღე, მინდა რომ გამოვიყენო საქართველოში, გამოვიყენო ქართულ ფეხბურთს, თქვენ მოგეხსენებათ ისიც. ყველა ჩემი შესაძლებლობა, ის რესურსი, რაც გამაჩნია ზოგადად, თუნდაც ჩემი გამოცდილებიდან, თუნდაც ჩემი მეგობრებიდან, ჩემი ადამიანური რესურსი, ამას ყველაფერს გამოვიყენებ, მხოლოდ ქართული ფეხბურთისთვის ამის გარანტიას გაძლევთ და მე მიდავე ასევე გარანტიას მოგცეთ იმის, რომ მე ყოველთვის ვიტყვი თქვენ გვერდში, თქვენი კლუბის გვერდში, იმიტომ რომ სადაც დღეს იმყოფებით, იმიტომ ფაქტიურად კონკრეტულმა პიროვნებებმა მიიღეს ეს ცუდი გადაწყვეტილებები, რომ თქვენ მათ ინტერესში არ შედიოდით, მოდით ასე ვთქვა. თქვენ ქონდათ პოზიცია, რომელსაც დაიცავთ, იცავდით კიდევაც, იმიტომ რომ ეს იყო სწორი. ეს იყო სწორი, ეს შეიძლებოდა ქართულ ფეხბურთს, ეს შეიძლებოდა თქვენ კლუბს და თქვენ არასდროს არ იცავდით კონკრეტული პიროვნებების ინტერესებს და ამიტომაც სამწუხაროდ იქნა თქვენს მიმართ ესეთი გადაწყვეტილებები მიღებული. მე ზოგადად, როდესაც კლუბის წარმომადგენლებს შევხვდი და საუბრობთ კიდევაც, ანუ მათ იციან თუ რა იგეგმება ზუსტად ეროვნული ჩემპიონატის მიმართებაში, ეს პრინციპულად მნიშვნელოვანია, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, იმიტომ რომ სხვანაირად ქართულ ფეხბურთში ვერ განვითარდება და ასაკვირველად ვერც ნაკრები ვერ იქნება წარმატებული, თუ კლუბები არ იყვნენ ფინანსურად მყარი, თუ კლუბებს არ ქონდათ ინფრასტრუქტურა, თუ არ ყავდათ გულშემატკივარი, თუ არ ქონდათ კაი მენეჯმენტი, ადამიანები, სხვანაირად წარმოუდგენელია განვითარება. მე თქვენ კლუბში რომ ყველაფერს ხედავ, ვიცი, მაგ ურთიერთობა თქვენი კლუბის ხელმძღვანელებთან, თუ რა ადამიანები არიან შეკრებილი, გულშემატკივარს კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვენ, ვიცი თუ რა დასწრება იყო იმ დროს, როდესაც თქვენ თამაშობდით უმაღლეს ლიგაში და ასევე თასებზე თამაშობდით. ასე რომ ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი ეროვნული ჩემპიონატი, კლუბების განვითარება და ჩვენ ვისაუბრეთ თბილისში მქონდა როცა შევხვდი, ანუ იგეგმება ძალიან სერიოზული ინტერესი ამ კუთხით და ეს აუცილებლად გაკეთდება, სადაც ასევე კლუბები, რაც სამწუხაროდ ვიცი თქვენი ხელმძღვანელობის, როდესაც არანაირი დახმარება არ ქონდა კერძო კლუბი, კერძო ინვესტორი, თავი ჯიბიდან ჩაედო ინვესტიციები, მაგრამ იყვნენ კლუბები, რომლებიც სხვა დაფინანსებებს იღებდნენ და არ იყო ეს ჯანსაღი თანაბარ მდგომარეობაში არ იყო უბრალოდ კლუბები, რაც საკმაოდ აბსოლუტურად ვეთანხმებოდი თქვენ კლუბის მხარეს, როდესაც იზრდებოდა, რომ ეს არ არის სწორი და ეს ფეხბურთს ვერ განავითარებს. ამიტომ ეს შეიძლება აუცილებლად, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია. მე კიდევ ერთხელ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ბევრ ქალაქში მომიწია ჩასვლა, ასევე კლუბების წარმომადგენლებთან ეს გაგრძელდება კიდევ 3 ოქტომბრამდე.
ზოგადად თუ თქვენ დარწმუნებული ვარ, რაღაც გაკითხვები ამასაც დასვათ, შეგიძლიათ თუნდაც ამ პროცესთან მიმართებაში ზოგადად საარჩევნო გარემო როგორი არის შექმნილი, მე შემიძლია აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია მოგაწოდოთ, დემონდელი მდგომარეობით თუ რა ხდება, თუ რა საპირებენ, რაღაც ინფორმაცია მოგვიეს, ვიცით ყველა, მაგრამ ხშირად არის ამაზე საუბარი, მაგრამ თუ დეტალებში რაღაც კონკრეტულად რაღაც გაინტერესებს, კიდე მე აბსოლუტურად ღია და გამჭვირვალეთ, გაქცევთ ყველა იმ პასუხს, რაც დაიხსნებოთ თქვენი მხრიდან. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მომზადებისთვის. მე მიხარია ჩამოვედია გამოფხებით მეთან ერთად და მე გარწმუნდით, რომ 3 ოქტომბრის შემდეგ კიდე აუცილებლად ჩამოვარ. როგორც ბატონმა ლევანმა ბრძანა, თქვენ შეგვიძლია კითხვა პასუხის რეჟიმზე გადასვლა და მეტაც ვიცი, შეკითხვები სულ მიდი იყო აგებული. მიკროფონი შეიძლება დაგვეხმარეთ, ბატონი ოთარი აგებ და ბატონი კოტერი. რაც შეეხება ეროვნულ ჩემპიონატს,
მე შარშემდეგ წვის როდესაც ეს მიიღეს გადაწყვეტილება გუნდების რაოდენობის გაზდა მაშინ ეს ჩემი პოზიცია დაუფიქსირდა თქვი რომ ნამდვილად ვერ დავითანხმებოდი ამას იმიტომ რომ არ მიმაჩნია რომ სწორი იყო მაშინ ეს გადაწყვეტილება მე პრინციპულად ხედავ ცოტა სხვანაირად ანუ მე არ ვარ ზოგადად იმის წინააღმდეგი რომ რაც შეიძლება ბევრი გუნდი იყოს უმაღლეს ლიგაში მაგრამ რასაკვირველია პირველ რიგში მნიშვნელოვანია რამდენად აკმაყოფილებენ ესა თუ ის კლუბები ელემენტარული ინფრასტრუქტურას თუნდაც რამდენად ფინანსურად ძლიერები არიან ფარები არიან და არ შეიძლება როდესაც შეგიძლია შეხუცება აბასკომა თუ ფედერაციამ ერთ დღეში მეტ კვირაში ასე გადაწყვიტო და თქვა რომ ეხლა მოდი გავზარდოთ ანუ ეს არის სწორი მიდგომა და მე მაშინაც ერთ წლისაც გამოცხადე ამასთან დაკავშირებით ერთ წლის როცა იყო როცა მიიღეს გადაწყვეტილება მე ზოგადად რაზე ვსაუბრობ და როდესაც კლუბებს ვსაუბრებ თუ რა იგეგმება ეროვნულ ჩემპიონატის მიმართ კლუბების მიმართ გასაკვირველია ეს ხერ შეუწყობს კლუბები გაძლიერდნენ და საბოლოო ჯამში ის პრობლემები რაც კლუბებს გააჩნიათ ვის საფუძველზე ჩვენ ვსაუბრობთ რომ უნდა გაიზარდოს თუ არ გაიზარდოს რამდენად მზად არიან გასაკვირველია ეს ხერ შეუწყობს რომ მათ ეს თუნდაც ინფრასტრუქტურის კუთხით თუნდაც დაფინანსების კუთხით იყვნენ ძლიერები და მყარი და ამ შემთხვევაში შეიძლება იფიქრო რომ იყოს ბევრი მაგრამ დღევანდელი მოსემულობით გასაკვირველია ძალიან ბევრი ვერამდენ მეტყვის იმას რომ რომელიმე გუნდს უხარია თავის სტადიონზე როცა არ თამაშობს და 20 კილომეტრები სიარული სხვა ქალაქში თამაშობს ან ამას პრინციპულად მეორთები რა აზრი აქვს როდესაც შენ ქალაქში ვერ თამაშობ იმიტომ რომ სტადიონი არ არის მაგრამ თუ შემატრივარი არ მოდის ანუ მოგესალმებით ყველას.
მოგესალმებით. ხაი, მოდიში. მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით ბატონიან. ერთი ძალიან კონკრეტული შეკითხვა გვაქვს, შეიძლება ტექნიკური ხასიათისაც. ამ დარბაზში შეგენებილებს და არა მარტოა მათ, თელქალაქს მიაჩნია, რომ ჩვენი კლუბი სრულიად უსამართლოდ დაისაჯა და მოიგვეთა უმაღლესი ლიგიდან. იმიტომ რომ ჩვენ უარყოფით სავარაუდო გაიგებულ თამაშს. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, ჩვენ გახდებით პრეზიდენტი. შეგიძლიათ თუ არა ვითხრათ, ტკიცეთ, რომ მოიძებნება ტექნიკურად საშუალება, რომ სამართლიანობა აღდგეს და ჩვენი კლუბი დაუბრუნდეს უმაღლეს ლიგას. მადლობა. პირველ რიგში დაგითანხმებით ნამდვილად, იმიტომ რომ მე ვიცი ის პერიოდი და არი ხავი სამწუხაროდ საქართველოში, ანუ მქონდა პლენერი ინფორმაცია, თუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი, ანუ იყო იმის საფუძველი, რომ გუნდი მე როგორც ვიცი, ანუ არ წავიდა თამაში, იმიტომ რომ მსგავსი ფაქტი დაფიქსირდა და ეს ყველა კარგად ვიცით, რაც დაფიქსირდა, რომ ჩააყენა მისცა ინფორმაცია ევროპის ფედერაციას. სამწუხაროდ მათი მხრიდან იყო არაადეკვატური რეაგირება პირიქით, დაისაჯა თქვენ, დაისაჯა კლუბი, რაც საბოლოო ჯამში და შედეგიც მივიღეთ. ნახეთ ეს ყველა, ანუ ეს ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ მეც ესე ვიცი და ეს დარწმუნებით ასე იყო. სამწუხაროა, რომ იკრიბებულის ფედერაცია პირველ რიგში ისინი უნდა იყვნენ დაინტერესებული, მე როგორც ვიცი პროსტები, ეს შეთანხმებაც იყო კლუბებს შორის და ფედერაციის შორის, თუ მსგავსი ფაქტები აქვს კლუბს. ეს პირველ რიგში ფეხბურთის ფედერაციის ინტერესში უნდა იყოს, რომ მსგავსი რაღაცა თუ დაფიქსირდება, ამაზე ინფორმაცია მიაწოდოს კლუბმა ფედერაციას, რომ მათ უზრუნველყონ პირველ რიგში დაიცვან კლუბი, დაიცვან გულშემატკივრობა. სამწუხაროდ მიიღეს არასწორი გადაწყვეტილება, ეს ცხადია, ხან მას ვერ უშველი ჩვენ სამწუხაროდ, რომ ეს ასე მოხდა. ხოლო რაც შეეხება, რა იქნება მომავალში, მოდივე პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ჩვენთვის და დარწმუნებული ყველა თქვენთა განისთვის და ძალიან ბევრისთვის საქართველოში, პირველ რიგში პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ 3 ოქტომბერს გავიმარჯვოთ, ანუ არ მე გავიმარჯვო, ჩვენ გავიმარჯვოთ, ანუ ჩვენთვის საერთოდ მე არ მიყვარს იყოს სპორტს საუბრობ ჩვენ, იმიტომ რომ ეს არც ჩემი საკუთრება, არავის საკუთრება არ არის ქართული ფეხბურთი. ეს არის პირველ რიგში გულშემატკივრების, ეს არის საზოგადოების, საქართველოსი. ამიტომ ვიძახის უყოველთ ის, რომ ჩვენ უნდა გავიმარჯვოთ. პირველ რიგში უნდა გავიმარჯვოთ ჩვენ 3 ოქტომბერს და ამაში მე დარწმუნებული ვარ და გარწმუნებით, რომ ეს ასე მოხდება და ჩვენ გავიმარჯვოთ თავისუფლებას. მანერა წარმოუდგენელი. საზოგადოება გულშემატკივრები ჩვენ ამას აბსოლუტურად პასუხს გავცემთ, იმიტომ რომ ის ქმედებები, რასაც წლების განმავლობაში აკეთებენ, ეს არ არის პირველი შემთხვევა თქვენს მიმართ. წლებია უკვე, რომლებიც ადამიანები, კონკრეტული ადამიანები, მხოლოდ თავიანთი პირად ინტერესებზე ზრუნავენ და არა გულშემატკივრებზე, არა კლუბზე, არა ფეხბურთზე. რომელიმე მათგანი თუ იყო თქვენთან ჩამოსული შეხვედრა, მოესმინა თქვენი პრობლემა, გუთან მიეტანა, გვერდში დაგდგომოდა, როდესაც თქვენ ასეთი ფაქტები ფიქსირდება კლუბთან მიმართებაში, ეს არ არის, მე მგონი ახლა რაღაც იმას აღვაურდით, რომ არ იციან. მე მგონი ეს ისეთი ფაქტებიც არის, თუნდაც შარშან ერთი წლის წინ იყო საჯერთან დაკავშირებით, იყო ფეხბურთელებთან, იყო კლუბის ხელმძღვანელებთან და ეს რაღაცა შემთხვევით არ გაუგია და პირველად არ გაუგია და ასმენია. როდესაც ადეკვატური შეფასება მათი მხრიდან ნაბიჯები არ გადამდგარა ამის საწინააღმდეგოდ, დასაკვირველია ეჭვჭდება თუ საიდან ეს ყველაფერი, ანუ იდგას ამ ყველაფრის უკან. ამიტომ მე პირველ რიგში ერთადერთი რაც შემიძლია იმის გარანტია მოგცეთ, რომ ჯერ პრინციპულად მნიშვნელოვანი ჩვენი საარჩევნები მოვიგოთ, ხოლო მე მეორე ნაბიჯი დასაკვირველია, ეს პირველი არ მარტო ჩემი ამოცანა იქნება, დარწმუნებულია თქვენი, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება ამ 3 ოქტომბრის შემდეგ კიდე შეხვედრები, თუ კონკრეტულად, ანუ მე გამიჭირდება იმის თქმა, არ ვიცი ზუსტად პროცედურულად როგორ არის, იმიტომ ვიცი, რომ ეს საქმე დაზრულია თუნდაც იგივე შვეიცარიაში, ანუ სარჩელი შეტანები დია თქვენი, ანუ დასაკვირველია, აუცილებლად უეფას უნდა ჩაერთოს, გამოძიებაც მიმდინარეობს, ანუ ეს პროცესია, რაშიც მე დარწმუნებული რომ აბსოლუტურად თქვენ იქნებით მხარდაჭერილები, თქვენ იქნებით გამართლებული, იმიტომ თქვენ ხართ
კლუბი ადამიანები რომელიც ამას იცავდა საქართველოს აბსოლუტურად ის რაც თქვენი არის რაც ამ ქალაქისა და მე ერთადერთი ვისურვებ, ვისურვებ თქვენ, ვისურვებ ქართულ ფეხბურთს, სამოქმედოს ჩვენ გავიმარჯვებთ და ერთიანი ძალისხმევით გადავარჩინოთ და ხელი შევუწყოთ და ქართულ ფეხბურთს განვითარებთ. მარჩევნებზე მიგვაგებიო მონაწილეობა ჩვენ ვიცით რა საკითხით ესეც ანუ არჩევნების პროცედურა არის როგორ გითხრათ თქვენ იცით რომ 35 სუბიექტი არის ვისაც არჩევნებში ხმის უფლება აქვს და ეს პარტა გულახდილად ვიტყვი ანუ ბევრისთვის ანუ დარწმუნებულია თქვენ რომელიმე თქვენთან გასაუბრდეს ყველა დიდი ბედნიერებაა რომ შესრული მიიღო ფეხბურთის გადარჩენაში ფეხბურთის აღორძინებაში მაგრამ სამწუხაროდ ის ადამიანები ან ვერ ვცნობენ რომ ესენი ამ ხელა პასუხისგებლობა მან და როდესაც თუნდაც როგორ დაიწყო საარჩევნო კამპანია თქვენ იცით რომ 14 აგვისტოს გახდა ცნობილი არჩევნების თარიღი 15-16 რიცხვი იყო დასვენების და ანუ შაბათშია ორ შაბათს 17 რიცხვიდან დიახ იყო შეხვედრა ასე ჩვენთვის პატივსაცემი ადამიანის მუცილავის ხელმძღვანელობით რომელიც შეხვდა რეგიონალ ფედერაციის წარმომადგენლებს იქ შედგა რაღაც შეთანხმება, მოეწერა რაღაც დოკუმენტაციას ხელი და უკვე პირველი სამუშაო დღე, ანუ 17-დან იყო ეს საბუთები შედიოდა ყოველ დღე ფეხბურთის ფედერაციაში და სამწუხაროდ ფეხბურთის ფედერაცია ამას რეაგირებას არ ახდენდა, ანუ რეაგირებას გულისხმობდა ისინი საჯაროს არ ხდიდნენ ამ ყველაფერს, დავიათ ყველა რესურსს გააჩნიათ, იყენებდნენ და დღესაც გეტყვით რომ 100%-ით იყენებენ, უმეტი არა, იმიტომ რომ ისაც ბატონ რეზვალუნაძე გამოდის და საუბრობს რომ მან მოიხსნა ეს და გადადგა გენერალურ დივიდიდან ან მან მართლა მან გააკეთა ეს 17 რიცხვში და გუშინ ასევე მიიღეს გადაწყვეტილება ასევე ჩვენთვის საპოლმა აღმასკომმა რომ მოვალეობის შემსრულა დანიშნეს დიმიტრი ბოკერია ანუ მისი მარჯვენა ხელი ის გენდიმნად საუბარ მის პოზიციაზე ანუ ძალიან მაინტერესებს, მე ამ კითხვას აუცილებლად დავსვა კიდევაც, თუ რა განაპირობა, რას ნიშნავს, როდესაც რა მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში რეზვალუნაძე იქნება თუ დიმიტრი ბოკერია, რომელიც ბოლო პერიოდში ეხლა უკვე გენერალური მდივნის რანგშია, მანამდე იურისტატაც მოევლინა აღმასკომზე, ასევე საშეჯიბრო განყოფილების ხელმძღვანელია, ასევე პრესპიკერატაც კომენტარებს აკეთებს და ეს ადამიანი დაინიშნა ახლა გენერალურ მდივნად. ანუ ამას იმიტომ საუბრობენ, ისინი მაქსიმალურად იყენებენ ყველანაირ რესურსს და თუნდაც დელეგატების საკითხები ხშირად მისვამენ ხოლმე კითხვას, რომ იყო კიდევაც ახლა შემთხვევა რამოდენიმე დღის წინ, ჩემი მეგობართან არს დასამალი არ არის ბავშვობიდან ჩემი მეგობარია კახა. სადღაც თბილისში კაფეში ვიყავი, შაბათი დღე იყო, ყავასვადი, საუბრობდით და ორი ტელევიზია, რაზე საუბრობდით და უბრალოდ სასაცილო არის. თავი იქნება. ელა საცელაგებია. ძნელი გამოსაცნობი. ვინ იქნება? ანუ საფუძველს აგაცილო. აი ქართულიო ახალი არ და თავი საფუძვლად. ოპტიმიზმის საფუძველს მაგდოს პირველ რიგში თუნდაც ანუ მოდით ასე ვთქვათ რა. ამ 35 ადამიანს სუბიექტს აქვს ის უფლება, მაგრამ ეს არ არის მარტო 35. ჩემთვის უგაცილებით მეტია საზოგადოებრივი აზრი. გულშემატკივარ. რა არის საზოგადოებრივი აზრი? გარწმუნდეს რომ გაიგებთ, გარწმუნდეს რომ გაიგებთ, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია. სხვანაირად წარმოუდგენელია რომ სხვა პოზიციაზე სხვა დაფიქსირდეს სამომთვის. იმიტომ რომ ხელა ძლიერია საზოგადოება, კი მესმის თქვენ. კენტაგას ბევრი ხმა არ არის და ძალიან ბევრს, იმიტომ თქვი რომ ძალიან დიდი პატივია და 20-ს და რომ ხმა კონდეთ და თქვენი მონაწილეობა იყოს იმაში, მაგრამ მე თვითონ გაცილები დიდი არის, აი თუნდაც თქვენი შეხვედრა თქვენთან თუნდაც შემთან მიმართებაში, ანუ თქვენი ერთიანობა გაცილები დიდი, ამას ხედავ, გაცნობთ რომ ამას ხედავ, იმიტომაც არის გას გადაწყვეტილებებს იღებ, როდესაც თავიანთ ტრიბუნალს, რომელიც არის დამოუკიდებელი რომელიც უეფა-ს
tava da rekomendacii ki khorom sgavsi damoqidebeli tribunal shekneli khorom elis davs ganikhilabs mat amaze tpes gushi muar anu arsnis da es nabilot amis informatsia miigebs miigeben uefashi anu chven amis tpes sapodesari tegalo masakhivel davatsede ya zalen bevi sakitkhia tundas delegatetan mimartebashi zakhshia tsaubruben tundas კახეთში დელეგატი შეიცვალა კახეთის რეგიონში. თქვენ არ ვიცით თუ არა კახეთის რეგიონში დაინიშნა თენგისულაქველიძე. დიახ, არჩეული იქნა. ანუ ამ ადამიანებს, რომლებიც საფეხბურთო ოჯახზე საუბრობენ, ანუ წინააღმდეგი არიან და იძახიან, რომ თენგისულაქველიძე არ არის საფეხბურთო ოჯახის წევრი. იმ ოჯახში არ შედის. დიახ, არ შედის იმ ოჯახში. დიახ. და ზუსტად მაგ სამცხე ჯავახეთზე, სადაც ასევე დელეგატი შეიცვალა. რომელიც არ საუბრობენ და არასდროს არ უთხრობთ ფეხბურთის ფედერაციას უყოდ საუბრობენ რომ შეიცვალა კახეთში შეიცვალა ოსეთში თუ არ სამუდოს ანუ არასდროს არ საუბრობენ სამცხე ჯავახეთში რომ შეიცვალა არასდროს არ საუბრობენ ეზოს ფეხბურთის ასოციაციაში რომ შეიცვალა და თუ იმ მეტყვის რომ იქ შეიცვალა ეხლა ჩემს გამო ან რომელიმე სხვა თუნდაც მამუკას გამო არისა ალბათ ნელად მისახვედრი არ არის, რომ რატომაც არ საუბრობენ და არ იძახიან ამას ოფიციალურად და მალავენ ამ ყველაფერს. და ამიტომ ეს ყველაფერი ვიცით, ძალიან ინფორმაცია ყველაფერი გვაქვს აბსოლუტურად, ასევე ინფორმაცია UEFA-შიც, ჩვენ პარტნიორ ქვეყნებშიც და ეს ნამდვილად არ იმალება და არ დაიმალება და კიდევ ერთხელ გავთქვით, რომ ნამდვილად არ არის ისე საქმე როგორც თვითონ თვლია და მე მას იმის გარანტიასაც გაძლევთ, რომ თვითონაც ვეღარ თვლია, უფრო რომ თვითონ კარგად არის, იმიტომ რომ ხედავე რამდენად არის. საერთოდ პატარალევა, მოხარულები ვართ დღეს თქვენი მოგზაურები ზესტაფონში. დღეს ზესტაფონში ძანდება ფეხბურთელი, რომელიც ჯერჯერობით ერთადერთია საქართველოში, რომელმაც სეფრიგე შეასრულა ჩემპიონთა ლიგის თამაში. საგიშეთ თემა თან ბატონელაო ნეიტი შეგიძლიათ თითქმის ნაცნობი გასწავლოთ ამიტომ რომ UEFA-ში გავაგზავნეთ და არის მინდა რომ არის თუ არა გაგზავნეთ და აბერეთ თუ არა გაგზავნეთ ვაცა ეხლა ხდება და მაგა GBC-ს მაგ გადააქციეთ ეს გადააქციეს ეს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის საარჩევნო კომპანია რა საკუთარ ჯიბეთ გადააქციეს ვის როგორ უნდა რა უნდა ისე მილის მოდის გასაშვები თქვენ სამცხე ჯავახეთისთვის თავში შევდა მე გასწავლო და ყოფის არ არის ისინი და ესეთ რაღაცები და მე როგეცა რაღაც ხუთხეში მიიწვევა ამ ბატონ აბელაძეს ამბობს რომ მე არ ვიცი მათ კოდექსი კანონის შესაბამისობაში ვერ ვერ როცა უნდა ვერ ერთობა როცა უნდა ერთობა აი ამ შესახებ თუ აცნობე UEFA-ს ან თუ აცნობებ და თქვენი გამარჯვების შემდეგ მეტის ხალობი ალბათ ასე იქნება სამი ოქტომბრის შემდეგ თუ აპირებთ აი ფეხბურთის ფედერაციის მოღვაწეობის გამოაშკარელებას და იურიდიულ შეფასებას და იურიდიულ კუთხით რაიმე მიმართულების მისაღებას ზოგადად კიდევ ერთხელ დაუბრუნდებიან ამ საარჩევნო გარემოს თუ როგორ იმართება და გავცემთ მაგ პასუხზე მაგ კითხვაზე პასუხს, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ და 3 ოქტომბერს ტარდება ამ მირჩევნი მარტო ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტს. რაც პირდაპირ გარღვევა, რაც წესდებაში პირდაპირ უწერია ფეხბურთის ფედერაციას, რომ აი ეს ამას კომენტარზე ჩვენ ძალიან ხშირად ვისაუბრეთ, ის საარჩევნებიც უნდა იყოს ეს წერილი პირდაპირ წესდებაში, რომ პრეზიდენტი და აღმასკომის წევრები ირჩევენ 4 წლის ვადით მომდევნო რეგისტრირებულ. რეგისტრირება გვაქვს ჩვენ 3 ოქტომბერს. ანუ იმდენად არადეკვატურები გახდნენ, რომ საერთოდ არ აინტერესებს რა წერია წესდებაში. ანუ არც დღის წესრიგში, არც ბიუჯეტის დამტკიცება, არც პრეზიდენტის მოხსენება, საერთოდ არ აინტერესებს. რასაკვირველი არ იქნება, იმიტომ რომ ერთადერთი საკითხი დღის წესრიგში რაც არის, ესაა პრეზიდენტის არჩევა. ანუ აღმასკომს არ ირჩევენ, რაც პირდაპირ დარღვევაა. ამიტომ ეს პროცედურულად როგორ იქნება, არ ვიცი, რასაკვირველი მე ვალდებული ვარ და ეს აუცილებლად საუბრობ იმ შემთხვევაში, რასაკვირველი 3 ოქტომბრის შემდეგ ეს ანუ მე ვალდებული ვარ, რომ რაც დარღვევებიანი, რაც ის ყველაფერი უნდა იყოს საჯარო. ადამიანებმა უნდა იცოდნენ ზუსტად ვისი პასუხისგებლობა მინიღებდა ამ გადაწყვეტილებას. იმიტომ რომ ვერანაირად ვერ ვიცით ჩემ თავს იმის უფლებას, რომ ეს ამას ან დაიმალოს, ან ჩემთვის პრინციპულად არა ხალხი მნიშვნელობა, მე არავის მტერი არა ვარ პიროვნულად და შეიძლება ბევრი მეგობარი ხმადოს თუნდაც იქ, მაგრამ ამაში ეს მნიშვნელობა არ აქვს.
ამ შეფის პრინციპულად მნიშვნელოვანია სისტემა უნდა შეიცვალოს. დამოკიდებულება ეს თუ არ შეიცვალა, მე ნამდვილად არ ვაპირებ, ნუ გავიგივდე ზუსტად იმ ადამიანებთან, იმ სახელებთან, რაც სამწუხაროდ ვიცით ვინები არიან. ანუ მე ამისთვის არ ჩამოსულა რა ის წლები, რაც მე თუნდაც ის პატივისცემა დამსახურება, რასაც ვცნობ თქვენგან დაფასებას, ნამდვილად ამისთვის არ მიშრომიანი მიწვალია, რომ ვიღაცის ინტერესი გავატარო. ანუ მე პირველ რიგში მნიშვნელოვანი გულშემატკივარი, მნიშვნელოვანი საზოგადოება, კლუბები, ყველა ეს ადამიანი ის მინიმუმ ისე ფიქრობს, როგორც მე ვსაუბრობ და როგორც მე ფიქრობ. ამიტომ ეს აუცილებელი გახდება, იმიტომ რომ სხვანაირად წარმოუდგენელია ჩვენ ფაქტებს. მე დარწმუნებული რომ შეიძლება ძალიან დიდი პრობლემები იქნება თვითონ შიგნით სისტემაში, იმიტომ რომ გარედან ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს, რომ სისტემა არის აბსოლუტურად დარღვეული, იქ არ არსებობს არაფერი. თუნდაც სტრუქტურაზე როცა ვსაუბრობ, ეს არის კონკრეტულად ერთ ადამიანზე დაწყობილი, პრეზიდენტი და მეორე გენერალური მდივანი. სადაც არანაირი ფუნქცია არ აქვს. ვიცე-პრეზიდენტს, ბატონ გია ფირცხალავას, მე პიროვნულად არ მაქვს რა არის და პრობლემა, მაგრამ საკურთხეველსაც ასეთი რაღაცები ხდება, პრობლემა არის ჩემის და ყველაზე. გია ფირცხალავას ფუნქცია იყო დაშალა პრობლემა. ია, ერთ-ერთი ფუნქცია, რაც თურმე აღმოაჩინეთ, არის რომ UEFA-ში წერილები გაგზავნოს და ხელი მოაწეროს. 4 წლის განმავლობაში სწორედ აღნიშნეთ, რომ რომელიც ეთერის პრეზიდენტი ხდებოდა, საერთო თარიღს არის. არანაირი ფუნქცია არა. ასე რომ ეს არის სადაც საუბრობენ, სისტემა არის დარღვეული და სისტემა არის დანგრეული და ეს სისტემა უნდა შეიცვალოს აუცილებლად. ამას მე ვკიდები და ამას მე ვაპირებ, გასაკვირველია კლუბებთან, ადამიანებთან, ადამიანებთან ერთად. ჩემი ზოგადად, ჩემი მართვის ხედვა როგორც არის, ეს არის გუნდური პრინციპი, გუნდური პრინციპი, იმიტომ დღეს სამწუხაროდ ფეხბურთის ფედერაციაში არავინ კლუბის დამცველი. ანუ კლუბის ინტერესი გარავინ არ გამტარებული. ერთადერთი ადამიანი ის პრეზიდენტი თბილისის დინამო თბილისის რომან ფიფია, რომელსაც საერთოდ არ ამიანობს. დიახ, გუშინას დაწვა ამასობრივი, იმიტომ რომ არაადეკვატური გადაწყვეტილება მიიღეს. ამიტომ ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ეს პროექტის საუბრო სისტემა უნდა შეიცვალოს. იმიტომ მე როგორც ოფიციალურ კანდიდატს მაქვს ამის უფლება და ჩვენ გასაკვირველია მოვთხოვთ UEFA-ს რომ რეაგირება მოახდინონ. იმიტომ ეს არის პირდაპირ არა მარტო ფეხბურთის საფეხბურთო მეურნეობის და საფეხბურთო წრეს ჩვენი შეურაცხყოფა, ეს არის იგივე UEFA-ს, იმიტომ რომ ის ტრიბუნალი, რაზეც ვისაუბრეთ, ეს რეკომენდერებულია UEFA-სთან. ანუ ისინი ცნობენ პირდაპირ გუშინ და აფიქსირეს, რომ მათ არაინტერესებს ის გადაწყვეტილება და გასაკვირველია ჩვენ ამას აუცილებლად ეს მზადდება ეს წერილი და ეს გაიგზავნება აუცილებლად. ჩვენ ვალდებულები ვართ, მაგრამ უნდა ხილავთ, რომ ჩვენ ეს ინფორმაცია მივაწოდოთ. იმაში დარწმუნებული ვარ, რომ თვითონ ფედერაცია არ მიატოვებს, რადგან ჩვენ ვალდებულები ვართ ეს გამოთ. ექსკურსიაზე რო ყავდა წაყვანილი ფედერაციის პრეზიდენტი. შენ მიკროფონში, რადგან შეიძლება მოგდეს. ერთი რამ მინდა რთვანა, რო გამოდის ტელევიზიაზე სამილაძეები მასაყვედურები, ჩვენ ფეხბურთი ვითამაშია, ჩვენ ფეხბურთი ვითამაშია და რა ითამაშეთ ასეთი ოქროს ბურთი, მაგათ არ არის მოგებული და ოქროს ბურთი და ალბა ოსკარი მე იყოს რა ო გადავალო ჩემი ნამდვილად არც ტრენდი არიან და ნამდვილად არ მინდა და არ მინდა ეს სიტყვები ხოლმე, იმიტომ რომ მე მინდა რომ ადამიანები დავარცხნო, რომ ჩვენ ერთად უნდა ვიკეთეთ და ერთად გავაკეთოთ. მაგრამ პრინციპულად ჩემი პოზიცია მაქვს, მე კიდევ ერთხელ ვიზახ, საერთოდ ზოგადად მიასწრებდი რა, თუნდაც ჩემი მართებაში მე არასდროს არ მიქონს, რომ მე იმეზე განსაკუთრებული ფეხბურთი მითან. ეს არა ჩემს მნიშვნელობა. რა იყო გუშინზე ეს ჩაბარ და ისტორიას არავის არ აინტერესებს. მთავარია დღეს შენას აკეთებ და ხვალას გააკეთებ ფეხბურთისთვის. ეს არის პრინციპულად ჩემთვის მნიშვნელოვანი და ამიტომ ნამდვილად გეთანხმები და ვერ ვიტყვი იმას, რომ ის რა გაუკეთებია და უთამაშია. ის
ჩაბარი, კაი იყო თუ ცუდი იყო, ის აღარავის აიყვანს. დღესა რას გააკეთე ფეხბურთისთვის. დღესა განაცხადებას მიიღე და ხვალ როგორ იქნება. ეს არის პრინციპულად მნიშვნელოვანი და ამიტომ მე შეთხოვაში ასე ვხედავ. საინტერესო რაღაც მინდა მოგახსენოთ. დავიწყებ თივით, რომ ერთმა ჩემალოპროსმა მეგობარმა და ჩემი ბევრისთვის კარგად ცნობილმა კარგმაზისმა კონდომმა გუშინ შეფასებისას ფეხბურთის ფედერაციის მეთოდების ესეთი რამ დაწერა ფეხბურთზე, რომელიც ან ორიგინალური და ხასიათდება, მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ შეიძლება მე სამივიზამო ფეხბურთში მოღვაწეობა მის შემდეგ მდევანდა. ბრონშტეინ ტროცკის მეთოდებიც კი არაფერია დევანდელი ჩვენი ფედერაციის. მე საინტერესო ნაწილზე ვიდოდა გათავსული ხარი, როგორც ხედავ მიანდელა მასასურისკენ მიდივარს და ბატონმა ლევანმა ბრძანა იმის შესახებ, რომ ბარსო ეჭვია, რომ საფეხბურთო კლუბზე ესტაბონისმა სავარაუდოდ ფედერაციის დღევანდელი ხელმძღვანელობის ვერ უნდა იყოს. მინდა მოგახსენოთ, ვიცით კლუბმა ის, რომ ჩვენი გულშემატკივრის პოზიცია, გამოკვლულ ბანერებზე და წაკითხვა კომპანიების შინაარსის გაცნობის შემდეგაც არაერთული გამოსაცნობი გულშემატკივრის რეაქცია, დამოკიდებულება უბრალოდ ამ საკითხთან დაკავშირებით. ბატონ ლევანი პირველია ხმელთაშუაზღვის იმ კანდიდატებს შორის, რომლებიც დღეს საპრეზიდენტო ჩემპიონატში მონაწილეობენ, დიდი გამოუკვლია თანამდებობა ასეთ სხვას. ეს არ არის დღევანდელი, ასე ვთქვათ, დღის გადასახედიდან მიღებული გადაწყვეტილება. მინდა გითხრათ, რომ ხმელთაშუაზღვის გუშინდელი ამ არაადეკვატური გადაწყვეტილებების ფონზე ბევრი მეკითხებოდა, რომ ჩვენი ხმა და ჩვენი ხმის ამბავი როგორ იქნება. მინდა დაგამშვიდოთ დელეგატი საფეხბურთო კლუბზე სტაფონის წარმომადგენელი ყრილობა ბატონი მიხეილ ხუციშვილია, რომელიც აგზავნება, რომელიც გვიან წარდგენა და ყველანი ალბათ ცოტა დავასწრებ მოვლენებს, თუმცა მე მგონია არავისთვის არ უნდა იყოს ახალი და ჩვენ ამ პოზიციის დაფიქსირება მინდა. საფეხბურთო კლუბ ზესტაფონი სამივე კომის არჩევნებზე ლევან კობიაშვილს დავწერ. ფედერაციებს და რომელმაც სხვადასხვა პოზიციები დააფიქსირეს და ეგან დამოვისა და არ შევეხე და მინდა ახლა მოკლედ თქვა, ჩემთვის ასევე პრინციპულად მიუღებელია, როდესაც თქვენი რეგიონის, იმერეთის რეგიონალური ფედერაცია იღებს გადაწყვეტილებას, სადაც თქვენ და დამეთანხმებით, რომ იმერეთი თქვენი რეგიონი არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი რეგიონი საქართველოში და ამ რეგიონში თამაშობს, არავინ არ დაინტერესდა, არავინ არ მოსულა თქვენთან, თქვენი პოზიცია გაეკითხა და თუნდაც იგივე, რაც ამ ფეხბურთის ფედერაციაში, რეგიონის ფეხბურთის ფედერაციაში, ჩემი ინფორმაციით იკარის ხუთი წარმომადგენელი გამგეობაში და ამ ხუთიდან სამწუხაროდ ორი გარდაცვლილი არის, სამი ადამიანი და გამოდის, რომ ეს ხმა, რომელიც ამხელა რეგიონს აქვს, არის კონკრეტულად ერთი და ორი პიროვნების და არა კლუბის წარმომადგენლების, თუნდაც თქვენი, თუნდაც იგივე სხვა კლუბები, ვინც არიან თქვენ რეგიონში. ანუ ეს მიდგომა არის ჩემთვის მიუღებელი და გაუგებარი და არ მესმის და ვერასდროს ვერ გავიგებ და არკონდრულად თქვენს ასე ფიქრობ. კიდევ ერთხელ ბაქო, ძალიან დიდი მადლობა როჩინ გოლისთვის. თქვენ ქალაქში, თქვენ საყოველებრივი დაბრუნებული ფეხბურთი ფესტივალზე.
Ai, voi, am venit, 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 am venit